მოკლედ, მოგესალმებით მეგობრებო, მე ვარ პიამჯინიკა და ამ ვიდეოში გადავიღებთ ჩემი აკაუნტის განხილვას. პირველ რიგში მინდა ნახოთ, რომ ვარ 28494 თასზე. ნუ კინაღამ 500 დავედი უკვე და ავალ ალბათ ამ ვიდეოში. და დავიწყებთ ახლა შელითი რა. შელიზე მყავს შელი დენცერი, რომელიც ბრაულ პასის სკინია, მაგრამ ეხლა საყიდლებში გამოუშვეს და შეგიძლიათ იყიდოთ. შემდეგი არის ნიტა, რომელზეც დიდი არაფერი, მაგრამ გამიბე არ ნიტა მყავს. შემდეგ არის კოლტი და კოლტზე ჩელენჯერ კოლტი, ძალიან ძველი სკინი და ნუ მე არ ჩემი დონატებია ეს აკაუნტი, ასე რომ ვთქვათ, ვიღაცა მომცა და თავის დროზე ცოტა დაბალთასიანი იყო და ეს სკინი იყო კარგი. ასევე გვყავს მინოტაურ ბული, გათამაშება იყო ამის, როგორც იცით. და გადავდივართ ახლა ბროკზე. და ბროკზე მაქვს პოსტალ ბროკი, პოსტალიონი ბროკი, რავი, როგორც გინდა ესე დაუძახეთ. ელ პრიმოზე არის ელ ბრაუნ პრიმო, რაც ძალიან კარგი სკინია ჩემი აზრით. შემდეგ გადავდივართ ბარლიზე და ბარლიზე დიდი არაფერი მყავს, უბრალოდ უნიკორნ ნაიტ ბარლი. შემდეგი არის პოკო, რომელზეც ყავს CCTV პოკო. გადავდივართ როზაზე, როზაზე სხვა შორის არანაირი სკინი არ მაქვს და არა უშავს. შემდეგ არის ჯესი, რომელზეც სამი ჯესი მყავს. კარგია სკინიც. დაინამაიკზე სპაისი მაიკი მყავს და ტიკზე არაფერი. რამოდენიმე ბროლზე არაფერი არ მაქვს. როგორიცაა 8 ბიტი ასევე. არაფერი მაქვს 8 ბიტზეც. რიკოზე გვაქვს Final Boss რიკო. მასკოტ დრილი გვაქვს დრილზე და პენიზე კიდე ბანი პენი. კარლზე გვაქვს სულთან კარლი და ჯეკიზე კიდე Gift Express ჯეკი. სხვა შორის ვიყიდე. ადრე იყო გამოსული. გასი ძალიან მევასება, მაგრამ სკინი არ მაქვს, არც გაძლიერებული არ არის. ბოძეც არაფერი მაქვს კარგი და ნუ ემზი კარგად არის გაძლიერებული, მაგრამ სკინი არ გვაქვს. ახლა უკვე გადავდივართ სტუზე. სტუზე გვაქვს Wood Driver სტუ. Wood River თუ რაც გინდა დაუძახეთ მეგობრებო. მარიპოზა პაიპერი გვყავს პაიპერზე და 1000 თასზეც მიდევს. პემზე არაფერი, ფრენკზე Caveman ფრენკი და ბიბიზე უკვე ჰეროინ ბიბი. ასევე გადავდივართ Gold Neko BRB-ზე და Bell Nani Nani-ზე. ედგარზე გვყავს Night Brighter ედგარი, თუ არ ვიცი ახლა ზუსტად როგორ ვთქვა. გრიფზე არაფერი. გრომზე სხვა შორის ფრენკენ გრომი და ეს სკინი აღარ იშოვება. ბონიზე უნიკორნ ბონი, გეილზე არაფერი, კოლეტზე ნავიგატორ კოლეტი, რაც ცოტა იშვიათია. ბელზე არაფერი, ეშზე არაფერი, ლოლაზეც არაფერი, ამაზე დარკ კლაუნ სემი, მენდიზე არაფერი, მეიზე არაფერი, ამაზე თითქმის არაფერი, ამაზეც არაფერი. გლიჩ ლარი და ლარი ყავს, ლარი და ლერი, ამაზე არაფერი, არც ამაზე არაფერი, არაფერი და გადავდივართ ჩემს საყვარელ ბრავლერზე, სადაც ყავს მეკა მორტიზი, რაც ძალიან კარგია. მოკლედ ტარაზე არაფერი მაქვს, არც ჯინზე, ამაზე სვეტვერ მექსი და მისტერ ბიზე დიდი არაფერი, სკვიკზე ფისტ ბლომ სკვიკი და რაფსეს მეორე ყავს რაფსზე. ასევე ბაზზე ფენრირ ბაზი, რაც ბრაულ პასის სკინია და ცოტა კარგია. აქ ეს Power League-ის თუ რაღაც სკინი, ნუ კარგი სკინია მაინც. დემონ ოტისი ყავს, დემონების სტარდროპიდან დაგდებული. გრეიზე არაფერი და ეს დაბალთასიანებზე დიდი არაფერი მოხს ხოლმე არასოდეს. არც ამაზე და არც ამაზე იქნება. ამაზეც არაფერი ხალხო და ლილიზე არაფერი, მაგრამ კარგად არის გაძლიერებული. ამაზე ოლი ჯი, რაც 29 ჯემიანი სკინია, მაგრამ მე მომწონს. ძალიან კარგი სკინია 29 ჯემიანი. ამაზეც არაფერი, არც ამაზე, არც ამაზე, არც ამაზე დელავება მიყიდე და მოვიწყდა ეს 39 ჯემათ რო იყო, ეგ ვიყიდე. ამაზე Monster Truck Maggie, Monster Truck Maggie. ბოდიში ცოტა ისე გამომეთქმა და მეთქი. ამაზე სურჯინი, რაც კარგი სკინია და კორდელიუსზე ოდინ კორდელიუსი და კიტზე კიდე უბრალოდ ქადლი კიტი. დღეს ვითამაშებთ ცოტას I am Heroine DBT და ნუ დიდი სხვა კაი მაპი არაფერი, ამიტომ ბრაულბოლი იყოს. და ახლა გადავივსოთ ჩვენ პირველ მატჩზე. მოკლედ ალბათ შეამჩნევდით, მაგრამ დამავიწყდა თქმა და 73 ბრავლერი მყავს. მოკლედ კინაღამ უკვე ბოლომდე ავაგროვე და ყველა ბრავლერს რო ავიღებ, ფეიმი გვექნება და ძალიან კარგი ვიდეო გელოდებათ ფეიმზეც და ასევე მომავალი ვიდეოებიც ძალიან კარგი იქნება. ახლა ვერ წავიღებ ბურთს, იმიტომ რომ ძალიან გაშლილი მაპია. სამწუხაროდ ბიბისთვის ძალიან ცუდია. ჩვენ აქ მოვკვდით, ჩვენიანიც დაასენდვიჩეს და ამ ლუს არაფერი შანსი არ აქვს. მოკლედ ეს ჩვენი ემბერი ძალიან გვკლავს ადვილად. თან ბიბითი დიდად არ თამაშობ ხოლმე, არც მე არა ვარ და რაღაცა და ამიტომ ხო ხვდებით რა. ამაზე კარგადაც ვერ ვთამაშობ და ვერც ვთამაშებ, რომც მინოდეს. ახლა ჩავტოთ ჰილი უბრალოდ და აი ასე გავუშვათ ბურთი, ძალიან ცუდად გავუშვი. კედელზე მინდოდა მორტყმა ამ რკინის კედელზე, მაგრამ ამიც და კი რაღა მოუკვდი სხვა შორის, გადავჩით. ასე წავიღებ მე ჩუმად ბურთს, ანუ ის ემბერის ავიცილოთ. აბა რა ეგონა ემბერს, აქეთ გადმოვდივართ, ჰილს ვრთავ. ემბერს გავარტყი, მორტის კიდაღა. მან რო ჩაკემპერ და მეგონა მოვარტყავდი, მაგრამ სამწუხაროდ კაი მოთამაშე აღმოჩნდა. ჩემთვის სამწუხაროდ თორე ახლა კარგი არის საერთოდ კაი მოთამაშეები რო შემხვდნენ. იმედია ჩემიანებიც ესეთივე კარგები იქნებიან. ჩვენიან იმ მორტიზი ვერაფერს დიდს ვერ აკეთებს. ამ მორტიზს სამაგიეროდ ლუმ კარგად დაახარჯინა ტყვიები. ნიტა მოკვდა. რა დებილია ეს ამბერი. სხვა შორის 150 ჯემიანი იყო ხოლმე ეს სკინი და ახლა გახადეს 300 ჯემიანი. რაც ნუ კარგი არა, პირიქით ცუდია. აი მე შემთხვევით ბურთი უკან მივეცი. იმიტომ რომ ახლა ისეთი კაი სკინი არცაა რა. მე დიდად არ მომწონს სხვა შორის ეს სკინი. და ამბერ დელავე გარის კიდე ხალხო, ერთ-ერთი ისეთი კარგი სკინი, ესე რომ ვთქვათ. ამბერ დელავე გარის ძალიან კარგი სკინი. თან ახლა ფაზაკლებაში გამოვუშვეს და ბარე მეგვიყიდე და ვოჭველი კი ნაღამ გოლი. მეთქი ვოჭველი გაიტანენ, მაგრამ სამწუხაროდ კაი მოთამაშეები ისეთი კარგებიც არ არიან, რომ ეს. არა, ისეთი კარგები რა ახლა. მორტიზი არის ცუდი თორე. იმათი მორტიზი, ჩვენი არაა ცუდი. ჰილი ჯობია ჩავრთო ახლა მე და აქ მორტიზიც და დათვიც ერთდროულად გადავაკეთე. აქ ახლა ბურთზე ესე ჩაჭიდებას აზრი არ ექნება არანაირი და ჯობია უბრალოდ დავიქოთ და მაქსიმალურად ვითამაშოთ. აგერ ჩვენიან ლუს კარგი სუპერის პასი მივეცი და გოლი. ძალიან ადვილად გავიტანეთ. ნუ ბევრ მატჩს არ ვითამაშებ, თავს არ მოგაწყენთ და მოდი დღევანდელი ვიდეო ამით დავამთავროთ. იმედია მოგეწონათ ეს ვიდეო, დალაიქეთ, გამოიწერეთ და შემიფასეთ აკაუნთი კომენტარებში. ახალ გემშვიდობებით ყველას. ნახვამდის.